Karelma paraspordsmenebma Turkeci gamertul mclavcidis msoplio chempionatze gunduri pirveli adgili daikaves. Paraspordsmenebi jamshi samshobloshi 67 medalis dabrundren, mat shoris 35 okros singis medalia. Kareldan chempionatshi monatsileobas sul 4 paraspordsmeni iqebda. 14 oktobridan 29 oktobrande gaimarta msoplio chempionati mclavcidshi akhalgazrduli Parasportsmenebi gamodiodnen da ძირითადი ნაკრები რა. Ჩვენ გამოვედით 19-20 ოქტომბერი პარასპორტსმენები. Ავიღეთ გუნდური პირველი ადგილი, რაც თავარია, ჩამოვიდანით 67 მედალი, აქედან 35 ოქრო. Ყოველთვის გუნდური პირველი ადგილი ევროპაზეც და მსოფლიოზეც ჩვენია, იმიტომ რომ საკმაოდ ძლიერი გუნდია. Ჩვენი თანხით წავედით, იმიტომ არ დააფინანსეს. Მოგვიწია რა, გავიღეთ ზოგ მოვალია იყოს ზოგ რაღაცა და ესე ჩვენი ხარჯებით სრულიად წავედით. Გამარჯვებულები დავფრონდით, დაგვიფასდა რა თქმა უნდა. Რთული იყო, ნამდვილად არ იყო ადვილი, მაგრამ გაუმკლავდი. Ყველაზე მნიშვნელოვანი თავარია ჩემთვის, ვიცი. ჯერჯერობით არ ვიცი, მაგრამ მომავალში ვაპირებ შტანგას გადავიდე, ეგეც. Karelis დღის ცენტრის ხელმძღვანელის თქმით 2015 წლიდან ისინი აქტიურად უჭერენ მხარს პარასპორტსმენების სხვადასხვა სპორტულ ღონისძიებებში მონაწილეობას. Ჩვენი ცენტრი 2015 წელს დაარსდა და სადღაც რამოდენიმე თვეში ჩვენ შევიტყვეთ რომ იყო შეჯიბრი მარნეულში საქართველოს პირველობა ტარდებოდა და წავიყოთ ჩვენი ბავშვები მუნიციპალიტეტის ხელშეწყობით წავედით პირველად. Არც მინდა და ძალიან მოგა. Ეხლა მოხერხდა მივედი და ძალიან მომწონდა და ზუსტად ვიცი რომ გავყვები და თავს არ დავზოგავ იმისთვის რომ შედეგი დავდო და ძალიან მარტივად მოვწონდა პირველი ჩემ თავს და მე ქვეყანა. ნინა მასწავლებელი ჩემთვის არის დიდი მაგალითი იმისა რომ შესაძლებლობები არ არსებობს და დაამართხა დიდი მაგალითია ძალიან. Კლავჭიდის საერთაშორისო ჩემპიონატი მიმდინარე წლის 14-29 ოქტომბერს გაიმართა და მასში მონაწილეობას მსოფლიოს მასშტაბით 75 ქვეყანა იღებდა.